ელე, ორი სიტყვა გვითხარი Dream-ზე. ევიკო, რა მითხრა იცი? არ მოხვიდეთ კრაკოვში სამი იყო. მე ის არა კრაკოვი. არა, ეს მირებს. ეს ამოვჭრათ, კაი. ნათი, ვიდეოს ჰელო. მეგობრებო, ეხლა ველოდებით იტალიელი გამოვიდეს. ფენერები გამოვიდნენ უკვე. ცუდი იყო ის, რა ქვია. ძალიან მგონი. ცუდი იყო, აი, კაი იყო ძალიან, მაგრამ ანუ ხელს ველოდებით ძალიან. არა, კაი იყო. ველოდებით. იახტას ველოდებით ეხლა და მერე ტაილერს. რატო? შენ თავს გადაუღე. აბა ის ქენი კვირას უკან წაიღეს რო. ვიდეოს ვიღებ. ჰაი. რა ვქნა ელე? ოკეი. დავიწყე. იუ პო პო ზამუშა იუ პო პო ზამუშა იუ პო პო ზამუშა. Oh my god. I wish put on ბაილარუნუ ბაილა. თუ გთა ხო და მოკლედ ევიკოს მაგიტო არ აქვს რა ხმა. ნუ ანუ კონცერტზე იყო, მაგრამ ლიზე ძალიან ხმა არ აქვს, მაგრამ ნათია giving pressing. მე გოგო, ჯერ there's no pressing. და ნათია giving no west. აბა გა. კი, ორი სიტყვა გითხარი ჩვიფზე. წიე რამდენი რა? ჩვიფზე გვითხარი სიტყვა. ორი სიტყვა ჩვიფზე. გამოტოვე ორი დღე თრიფის. სად წავიდე? მე მეტი სიტყვა იყო ეს. და მე ოღონდ მაგრამ შენ? ორი სიტყვა. დიალოგს იღებდი. კაი, ორი სიტყვა. Polish man. არა, ორი სიტყვა. Frankly yes. Frankly yes. სამი სიტყვა. I love pussy. Now or never. კაია. არა, მაგას ყველა არ უარილეით. მე თქვა? მიდი, თქვით ყველა. Polish მოედანი. იმიტომ რომ მარტო აქ ვარ ხო უკვე. აბა გავცე. მთელი კრაკოვია აქ. მეტი სიტყვა არ გინდა ვლოგში? No Poland. მე ვარ პოლე. იმედია. No, find someone like me is hard to find. ერთი რუსი არ და შენც გვითხარი რამე მე. რავი ხალხო, ეხლა ფეხები ისევ მტკივა. ამ ვიდეოებს ან გადავიტან ან არა. ვიყიდე დანა მამაჩემისთვის და რავი, I'm good რა. მინდა რომ გავიდეთ პროსტო ამ მოედნიდან. არ მინდოდა ეხლა მაგის. ორი სიტყვა უთხარი. მიდი, ორი სიტყვა და გააბერე. Yes..